ზამთრის უჩვეულოდ თბილ დღეს ჰიპო ვალო და მცხეთისკენ გავიშვათ. რატომღაც კვირა დღეს განსაკუთრებულად ბევრი მანქანა იყო, მაგრამ წესებით დაცვით მარტივად ჩავედით მცხეთაში. გათბობა ყველას გვიყვარს. ჩვენ ტურს მამუკა წაუძღვა, რომელმაც გაამრავალფროვნა ჩვენი ერთი შეხვედრით მოსაწყენი გზა. მამუკას ინიციატივით ვეწვიათ ილიასო და ვეწვიათ ილიას წიწამურთან. ამის შემდეგ ვებრისციხეს ვესტუმრეთ, სადაც ულამაზესი ხედებით დავტკბით. ეს ადგილი თუ არ იცით, აუცილებლად ესტუმრეთ. 7 წყნარი ადგილი, საიდანაც მოხვდებით სვეტიცხოვლის უკან, ადგილას, სადაც მტკვარი და არაგვი უერთდება ერთმანეთს. ამის დრო ხო და წავედით და წავედით. ბოდიში, თქვენ ველოსიპედისტები ხართ თუ სკუტერისტები ხართ? ეს ველოსიპედია, ვერ ხედა? აი, აი, აბა ამასაც აქვს. ვერ რო ნახე რა ჩაფხუტი აქვს ჩემ ტელეფონს. მოხდებოდა იმის ქვები სასრულად არ გამომყოლ და აგერ მე ვისულ. ბევრი სიცილისა და ფოტოების გადაღების შემდეგ გზა გავაგრძელეთ. ამ ქუჩას და ამ ფერებს ძალიან უხდებოდა ეს გამოფენილი ხალიჩები და სხვადასხვა აქსესუარი. აქაც გადავიღეთ ფოტოები და ბოლოს გავიშურეთ ჩვენი ძვირფასი სალუბიისკენ. საშაშხეში მოვკალათდით და გემრიელად შევექეცით ქოთნის ლუბიოს, რა თქმა უნდა მწნილთან და ჭანჭთან ერთად. აი, მჭამელი ხალხი.